აქციის მონაწილეებმა დღეს რუსთაველის გამზირი რამდენიმე წუთით გადაკეტეს. მოხდა ფიზიკური დაპირისპირება დემონსტრანტებსა და პოლიციას შორის. საფინანსო კორპორაცია საქართველოს მიერ დაზარალებულები რუსთაველის გამზირზე შეიკრიბნენ და კიდევ ერთხელ მოითხოვეს დახმარება ხელისუფლებისგან. დააკავეს აქციის ოთხი მონაწილე, ორი ამ დროისთვის გათავისუფლებულია. პოლიციასა და საფინანსო კომპანია საქართველოს დაზარალებულ მეანაბრეებს შორის ხელჩართული ჩხუბი მას შემდეგ დაიწყო, რაც აქციის მონაწილეებმა პარლამენტის წინ რუსთაველის გამზირის გადაკეტვა სცადეს. საპატრულო პოლიციამ ოთხი პირი, ამათგან ერთი ქალბატონი დააკავა. არ ვცდილობდით ჩვენ გზის გადაკეტვას, უბრალოდ საპატრულო პოლიციამ სპეციალურად გააკეთა აი ეს ქმედება, რაც ეხლა მოხდა და პასუხისმგებლობას ვაკისრებთ საპატრულო პოლიციას და სახელმწიფოს აი ასეთი საპატრულო პოლიცია ყავს და პლუს ამას საფინანსო კომპანია საქართველოს საერთოდ არ აქცევს ყურადღებას. მის აი ეს ბატონები, ესენი აი ეგ არის შედეგი, აი ეგ არის შედეგი. აი ეგ არის შედეგი. გზიდან გადაბრძანდით. არ გადავალ. დაემორჩილე პოლიციის კანონიერ მოთხოვნას. წამოვიყვანე, წამოვიყვანე. ქალბატონო რა? ბატონო რა? გალი გამიში. სახელმწიფო მოგვფარა! სახელმწიფო გურდია! ვის უთხრათ ხალხო, ვინ გვიშველის რა გურდეს? პოლიციასა და დაზარალებულებს შორის მომხდარი დაპირისპირების დროს აქციის ორი მონაწილე შეუძლოდ გახდა. ისინი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ საავადმყოფოში გადაიყვანა. ამის შემდეგ აქციის მონაწილეებმა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან გადაინაცვლეს. მათი ინფორმაციით პოლიციამ აქციის მონაწილე ექვსი პირი დააკავა. როგორც დაზარალებული მეანაბრეები აცხადებენ, ისინი დღეიდან პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართავენ და პერმანენტულ აქციებს გამართავენ. 7 თვე არის, არავინ პასუხს არ გვცემს. არავინ რა, ჩვენი აი ღაღადება არავის არ ესმის და იძულებული გავხდით, რომ გამოსულიყავით ქუჩაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით საპატრულო პოლიციამ რუსთაველის გამზირზე აქციის მონაწილე ოთხი პირი ადმინისტრაციული კოდექსის 166 და 173 მუხლებით დააკავა, რაც წვრილმან ხულიგნობასა და პოლიციისთვის დაუმორჩილებლობას გულისხმობს. საფინანსო კომპანია საქართველო 2016 წლის სექტემბერში გაკოტრებულად გამოცხადდა და კომპანიის 2300 მეანაბრე საკუთარი თანხის გარეშე დარჩა. ამ ეტაპზე მიმდინარეობს გამოძიება და განსაკუთრებით დიდი ოდენობით თანხის ჯგუფურად გაფლანგვის ბრალდებით დაკავებულია ორი პირი. საქალაქო სასამართლოში საქმის არსებითი განხილვა ამ დრომდე გრძელდება. რა მოხდა კახეთში, სადაც სეტყვის საწინააღმდეგო დანადგარიდან გასროლილი რაკეტა.